Goreli იყო და გორელი იქნება. არასოდეს არ იქნება რომ საქართველო სტალინის გარეშე არსებობდეს. 100%-იანი. სტალინი. სტალინი და ძიდამ სტალინი. მან იბრძოლა მთელი 10 წლეულები რომ ადამიანებს ქონოდათ ნამდვილი თავისუფლება. და კიდევც იყო ის თავისუფლება. ახლა არის ახლა დაზუსტებით ჯალათების წყობა. Амаш თუ შეცვლია, კარგი იქნება თუ არა და თვით სტალინი იქიდან აგებინა. ესაც ამბობენ რომ სტალინმა ცუდი გააკეთა საქართველოსთვის, რა გააკეთა ალიევმა, ველოსაპედმა და კვირცხების ძეგლმა და კივატონ მაშინ შუნამ აქციებს შევწუხდა თუ აღარ დაინიგას გულში. ხედრო მელი ორგანიზაციის ახალი ხალხი. ჩვენ ვართ სტალინის ძეგლის რესტავრაცია აღდგენიდან ბორის ოფისიდან, ასევე ვარ სუხიშვილის უნივერსიტეტიდან. ასე რომ დაგმოსკოვდება.